ქალთან ვერცხლადობის და ქალთან მკვლელობების ანუ ფემიციდის გამომწვევი ძირითადი მიზეზი არის უთანასწორობა, გენდერული უთანასწორობა, რომელიც არის ჩვენ საზოგადოებაში ღრმად ფესვგადგმული. ანუ ის, რომ ქალი არ არის აღქმული თანასწორ, სრულფასოვან პარტნიორად, ოჯახის წევრად და მას რაღაცა ეს მეორეხარისხოვანი როლი და ადგილი უჭირავს. სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ თქვათ სხვადასხვა უწყების კომპეტენციის ფარგლებში დაეწყო ქმედება ამ პრობლემასთან ბრძოლის თვალსაზრისით და ამას ჩვენ ძალიან მივესალმებით, მაგალითად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში სპეციალიზებული განყოფილება გაკეთდა და ერთეულები, ანუ სამუშაო ჯგუფი გაკეთდა და თქვათ განათლების სამინისტრომ დაიწყო სტრატეგიაზე ფიქრი. რაც არის კიდევ გასაკეთებელი და ძალიან სერიოზული სამუშაო, რაც ჩვენ ხავ ვხედავთ, არის უწყებათა შორის კოორდინაცია. ანუ გაკეთდა განცხადებების საბჭო შექმნასთან დაკავშირებით ოჯახის ძალადობის და ეს ნამდვილად არის ძალიან მნიშვნელოვანი და უნდა უმოკლეს ვადაში შეიკრიბოს, შეიქმნას და შემდეგ უკვე გაიწეროს როგორც გრძელვადიანი, ისე მოკლევადიანი გეგმა პრობლემასთან ბრძოლის თვალსაზრისით. ანუ ეხლა ჩვენ ხედავთ უფრო რაღაცაი უწყებებს შიგნით მობილიზებას და რაღაცა ინიციატივას, მაგრამ ეს უნდა გახდეს მთელი მთავრობის საერთო სტრატეგია და პოლიტიკა. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ესეთი ტექნიკური საკითხი, რომელიც შეეხება შემაკავებელი ორდერების გამოცემის და დამტკიცების წესს. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ შემაკავებელი ორდერი ძალაში შევა სასამართლოში დამტკიცების გარეშე, ეს სერიოზულ ტექნიკურ ბარიერებს მოახსნის სამართალდამცავებს და პოლიციას, რომ გამოსცენ უფრო მეტი და მეტი შემაკავებელი ორდერი, როცა ამისი საჭიროება არის. რაც შეეხება სხვა ცვლილებებს, ალბათ სამოქალაქო ორგანიზაციები ბევრს საუბრობენ იმაზე, რომ უნდა დაემატოს იგივე ფემიციდის ცნება კანონმდებლობას, უნდა იყოს სამუშაო ჯგუფი ქალთა საკუთრების უფლებებზე გაკეთებული. ანუ ეს არის ის თემები, რაზეც ძალიან კარგია, რომ შეიკრიბოს თქვათ ექსპერტები და სამუშაო ფორმატში დაიხვეწოს და მეტი ჰარმონიზება მოხდეს, ახალი ტალღა, მეორე ტალღა გაკეთდეს საკანონმდებლო ცვლილებების სტამბულის კონვენციასთან.